პარკში თავისი შემოქმედებით გაგვახარეს ერთხელ კიდე და გაგვახალისეს არამარტო რუსთავში, არამედ საქართველოში ცნობილმა ბენდებმა ცეცემ, ბისაიდმა, სოლო შემსრულებელმა ბაკო ალანიამ, გური პასიკაშვილმა, მარი ღვალაძემ. დიდი მადლობა მათ და ზოგადად დიდი მადლობა ყველა რუსთაველს, რომლისთვისაც მე პლუს რუსთავი უდრის სიყვარულს. ლისა ჩამოვიდი ძალიან მეზარებოდა, მაგრამ მოვიხოდე მაგრაც. რუსთავში ვიცარი, სულ შევრო ყოველთვის მოვიდენ ამათ ლაივებზე, იმიტომ რომ ბევრი ასეთი მუსიკა არ აქვს რუსთავს.